პირველ რიგში მე მინდა მოგილოცოთ ყველას საქართველოში პირველად ჩვენი ქვეყნის ისტორიაში მეორე ტურის გამართვა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის დემოკრატიის განვითარებისთვის. მეორე ტურის გამართვით ჩვენ დავამტკიცეთ, რომ ჩვენ ვართ რეალურად მოწოდებული, რომ რეალური დემოკრატია ავაშენოთ ჩვენს ქვეყანაში. და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მნიშვნელობა არ აქვს ვინ გაიმარჯვებს ამ არჩევნებში. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყველგან ვლიდერობთ და ყველგან გავიმარჯვეთ და დღეს დასრულდება არჩევნები და ჩვენ საბოლოო შედეგებს გავიგებთ, მაგრამ ჩემთვის მნიშვნელობა აქვს, რომ ჩვენმა ქვეყანამ გაიმარჯვა. ეს არის ყველაზე მთავარი ჩვენი ქვეყნის მომავალი განვითარებისთვის. რაც შეეხება ჩემს არჩევანს, რა თქმა უნდა, მე ხმა მივეცი ჩემი ქვეყნის განვითარებას, ჩვენი ხალხის განვითარებას, ჩვენი ხალხის მშვიდობას, სტაბილურობას და რაც მთავარია, მე მივეცი ხმა, რომ ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში დასრულდეს საბოტაჟი, კოჰაბიტაცია და ანტისახელმწიფოებრივი ქმედება. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის. ჩვენ ყველანი ერთად უნდა გავერთიანდეთ და ერთად უნდა ვიზრუნოთ ჩვენი ქვეყნის განვითარებას და ჩვენი ქვეყნის გაძლიერებას.